საქართველოს პრემიერის ოფიციალური ვიზიტი მოლდოვის რესპუბლიკაში, მამუკა ბახტაძის სიტყვით გამოსვლა და შეხვედრები. უკრაინა აზოვის ზღვაში ფართომასშტაბიან სამხედრო წვრთნებს აანონსებს. მოგესალმებით, ეთერშია მოამბე 12 საათზე, სტუდიაში მარიამ ბაშაძე მუშაობს. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მოლდოვის რესპუბლიკაში ოფიციალური ვიზიტი დაიწყო. მამუკა ბახტაძემ დახურულ სხდომაზე სიტყვით მიმართა სუამის სამიტის მონაწილეებს. მოგვიანებით კი დაგეგმილია მაღალი დონის შეხვედრები. შორენა ხვიჩია ჩაგვერთვება დეტალებით მოამბის ეთერში. მოლდოვის დედაქალაქთან ახლოს ერთ-ერთ სასახლეში მიმდინარეობს სუამის სამიტი, სადაც რამდენიმე წუთის წინ სიტყვით გამოვიდნენ მიმართა დამსწრე საზოგადოებას საქართველოს პრემიერ-მინისტრმა, მანამდე იყო მოლდოვის პრემიერ-მინისტრის სიტყვით გამოსვლა. მაღალი დონის წარმომადგენლობა არის აქ დღეს შეკრებილი, ასევე იგეგმება უკრაინის პრემიერ-მინისტრის სიტყვით გამოსვლა, რაც შეეხება აზერბაიჯანს, მას დღეს წარმოადგენს ვიცე-პრემიერი. ეს იქნება ერთგვარი შეჯამება მიმდინარე პროექტების და ასევე იმისა თუ როგორ მოახდენთ სუამის წინაშე არსებული გამოწვევების აქტუალიზაცია საერთაშორისო თანამეგობრობის თვალსაზრისით. მოგეხსენებათ, რომ იქნება საუბარი იმაზე, რომ რაც შეიძლება მეტი ერთობლივი განცხადებები, დეკლარაციები, შესაძლოა რეზოლუციები ის ინიციირება მოხდეს საერთაშორისო ფორმატებში, მათ შორის გაეროს საკითხში. განხილვა საკითხები, რომელიც დაგვეხმარება, რომ ჩვენ სავაჭრო ბრუნვა გავზარდოთ გუავის ქვეყნებს შორის. და ამასთან დაკავშირებით ესეთი პრიორიტეტი იქნება ტრანსპორტთან დაკავშირებული საკითხები, იმიტომ ჩვენ გვინდა გავზარდოთ, ჩვენ განვიხილავთ საბორნე მიმოსვლის გაძლიერებას უკრაინასთან მათ შორის და აგრეთვე უფრო კარგად დაკავშირებას და კომუნიკაციას სატრანსპორტოს ყველა ქვეყანასთან, იგივე აზერბაიჯანთანაც და მოლდოვეთთანაც და უკრაინასთანაც. ამ პანელის დასრულების შემდეგ იგეგმება დელეგაციის ხელმძღვანელების მიმართვა, ერთობლივი მიმართვა პრესისადმი. ამის შემდეგ ხელი უნდა მოეწეროს ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს საბაჟო კანონმდებლობის დარღვევის წინააღმდეგ. უფრო მოგვიანებით კი მამუკა ბახტაძე, საქართველოს პრემიერ-მინისტრი, გამართავს შეხვედრებს თავის მოლდოվել და უკრაინელ კოლეგებთან. პირისპირ შეხვედრების შემდეგ გაიმართება გაფართოებული შეხვედრა მოლდოვის პრემიერ-მინისტრთან. შორენა ხვიჩია საუბრობდა მოამბის ეთერში. სამშენებლო კომპანია სვეტის დამფუძნებლის და დირექტორის აღკვეთის ღონისძიებაზე სასამართლო ამ წუთებში მსჯელობს. რას ითხოვს პროკურატურა და რასაც ცხადებს დაცვის მხარე, ამას მარიამ ქურდიანი გვეტყვის, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. მარიამ, გისმენთ. აღკვეთის ღონისძიების პროცესი სულ ამ წუთებში მიმდინარეობს, როგორც თქვენ აღნიშნეთ, შესვლამდე ჩვენ ვესაუბრეთ მხარეებს, პროკურატურა აცხადებს, რომ არსებობს ყველა საფუძველი იმისათვის, რომ დაკავებულ გივი ჯიბლაძეს და თორნიკე ჯანელიძეს აღკვეთის ღონისძიების სახით შეეფარდოს პატიმრობა, ვინაიდან პროკურორის განმარტებით არსებობს მიმალვის საფრთხე, ასევე მოწმეებზე ზეწოლის, მტკიცებულებების განადგურების და დანაშაულის ხელახლა ჩადენის საფრთხე. ეს არის ბრალდების მხარის პოზიცია, რაც შეეხება დაცვის მხარეს. ადვოკატი გივი ჯიბლაძის და თორნიკე ჯანელიძის აცხადებს, რომ არ არსებობს არანაირი მტკიცებულება იმის დასადასტურებლად, რომ ისინი მიიმალებიან გამოძიებას, დაემალებიან, ვინაიდან უფლებადამცველი აცხადებს, რომ იმ ხნის განმავლობაში, როდესაც მიმდინარეობდა საქმეზე გამოძიება, მისი დაცვის ქვეშ მყოფები არაერთხელ იმყოფებოდნენ გამოკითხვაზე მთავარ საგამოძიებო უწყებაში. შესაბამისად, ადვოკატი მოითხოვს ან აღკვეთის ღონისძიების გარეშემად დატოვებას, ან გირაოს გამოყენებას. ჩვენ მოვითხოთ, რომ სასამართლო მოარი უთხრას პროკურატურას შუამდგომლობის დაკმაყოფილებას და შეარჩიოს პროპორციული აღკვეთის ღონისძიება, რომელიც იქნება მართლმსაჯულების ინტერესებისათვის უფრო მისაღები. და რა არის თქვენი აზრი? ეს ან გირაოა, ან აღკვეთის გარეშე რომ დარჩეს ორივე ბრალდებული. ჩვენ დღეს შევეცდებით, რომ დავასაბუთოთ, რომ არავითარი ობიექტური გარემოება არ არსებობს ისეთი, რომელიც ამ აუცილებლობაზე მიუთითებდეს. კონკრეტულ ეპიზოდთან დაკავშირებით იქნა მიღებული შემაჯამებელი გადაწყვეტილება, რომელიც შეეხება სვეტი დეველოპმენტის ხელმძღვანელი პირების მიერ მოქალაქეთა კუთვნილი თანხების თაღლითურად დაუფლების ფაქტს. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი ეპიზოდი, სადაც ზიანი შეადგენს დაახლოებით $1,600,000, რაც შეეხება დანარჩენ სისხლის სამართლის საქმეებს, მათზე გრძელდება გამოძიება.
მე გეტყვით, რომ სამშენებლო კომპანია სვეტის დამფუძნებელი და დირექტორი 2 დღის წინ დააკავეს მათ მთავარი საგამოძიებო უწყება ედავება თაღლითობას სამსახურეობრივი მდგომარეობის გამოყენებით და დიდი ოდენობით თანხების მითვისებას. მე გეტყვით, რომ საუბარი არის 5 ობიექტზე, თუმცა 4 მათგანზე გამოძიება ამ დრომდე მიმდინარეობს. ერთ ობიექტზე, რომელიც მდებარეობს მირცხულოვას ქუჩაზე, სწორედ ამ ეპიზოდზე არიან დაკავებულები ჯიბლაძე და ჯანელიძე. მთავარი პროკურატურის განმარტებით მათ მხოლოდ ამ ერთ ობიექტზე $1,500,000 მიითვისეს დაახლოებით. მადლობთ მარიამ, სასამართლოდან მარიამ ქურდიანი გვერდებოდა. სპუტნიკ ასეციას მიერ გავრცელებულ ვიდეო ჩანაწერს, რომელშიც ხურვალიდან გატაცებული მაია ოთინაშვილი თავის მდგომარეობაზე საუბრობს, ხელისუფლებისა და პარლამენტის წევრები ეხმაურებიან. შედეგების და სამოქალაქო საკითხებში სახელმწიფო მინისტრის თქმით, საუბარი იმაზე, რომ ოთინაშვილი კარგ მდგომარეობაშია, სერიოზული არ არის. ქეთევან ციხელაშვილის თქმით, მიუხედავად იმისა, რომ დაკავებულის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე ინფორმაცია მეტწილად მიღებულია, მთავარი კვლავ მისი გათავისუფლების საკითხია. სპუტნიკ ასეციას მასალა არც უმრავლესობის წევრებისთვის აღმოჩნდა დამაჯერებელი. როგორ იქცევიან ხო შეურაცხყოფა რა ვინ არ მომავალ კვირას იქნება ჟენევის მომდევნო რაუნდი, რომელზეც ჩვენ ძალიან მწვავედ დავახერხთ ამ საკითხს და ჩვენი დელეგაცია მოითხოვს, რომ უკანონოდ წვეობაში მყოფი ჩვენი თანამოქალაქე იყოს დაუყოვნებლივ გათავისუფლებული. საუბარი იმაზე, რომ ახლა ეს კარგ პირობებშია და ლამის კომფორტულად არის უკვე სერიოზული არ არის და ძალიან სამწუხაროა. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ის, რომ მაია ოთინაშვილი გათავისუფლებული იქნას, რაც შეიძლება, მაგრამ არ არის საკმარისი ეს ვიდეო, იმიტომ რომ ეს რუსული საინფორმაციო წყაროებიდან გავრცელებული და ჩემთვის არ არის ნამდვილად დამაჯერებელი, ასე ვთქვათ, დამადასტურებელი იმის, რომ მართლაც კარგად მოექცენ ამ ქალს და ყველა შემთხვევაში, როგორც არ უნდა მოექცენ, ეს ქალი არის უკანონო პატიმრობაში, ეს არის გატაცებული. რუსეთთან მუშაობა არის საჭირო საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან და რუსეთის მხრიდან ალბათ გონიერების მოკრება იმისათვის, რომ კიდევ უფრო მეტად არ დაიზიანონ თავისი ისედაც დაზიანებული საერთაშორისო რეპუტაცია. რუსეთი განაგრძობს უსაფუძვლო დეზინფორმაციის გავრცელებას რიჩარდ ლუგარის ცენტრის მუშაობასთან დაკავშირებით. ამის შესახებ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმა განაცხადა. ამიდან გამყრელი ძის თქმით, საქართველოს მხარე ცალსახად აღნიშნავს, რომ ლუგარის ცენტრში ჰეპატიტის სამკურნალო პრეპარატების კვლევები არ ჩატარებულა და არ ტარდება მით უმეტეს ამერიკელი ექსპერტების მიერ. ამასთან მისივე თქმით, მორიგი დეზინფორმაციის მიზანია ჩრდილი მიაყენოს საქართველოში არსებული თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი ცენტრის საქმიანობას. შეგახსენებთ, რომ გუშინ რუსეთის თავდაცვის სამინისტრომ განაცხადა, რომ ამერიკა ლუგარის ლაბორატორიაში საქართველოს მცხოვრებლებს ექსპერიმენტებს ატარებს უწყების მტკიცებით ტოქსიკური ნივთიერების გამოცდის გამო 2015 წლის დეკემბრის შემდეგ ათობით ადამიანი დაიღუპა. ყველა ის ინფორმაცია, რაც რუსეთის ოფიციალური თუ ჟურნალისტური წრეებით და მასმედიის საშუალებით ვრცელდება, არის მტკნარი სიცრუე და არ შეესაბამება სინამდვილეს. ის მხოლოდ და მხოლოდ მიმართულია იქითკენ, რომ მოხდეს დისკრედიტაცია ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე პროგრესისა. ლუგარის ლაბორატორია გახლავთ მოგეხსენებათ მაღალი დონის საზოგადოებრივი ჯანდაცვითი და სამეცნიერო კვლევითი ცენტრი რეგიონში, რომელსაც აქვს მრავალმხრივი დანიშნულება. პირველ რიგში ის მიმართულია ადამიანთა სხვადასხვა ინფექციური დაავადებების დროული დიაგნოსტიკისა და გამომწვევი აგენტების იდენტიფიცირებისათვის. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის მოადგილე რეგიონული უსაფრთხოების მესამე საერთაშორისო ფორუმზე სიტყვით გამოვიდა. შავი ზღვის რეგიონული და გლობალური ბირთვული წესრიგი ფორუმის მიზანია რეგიონში ბირთვული გავრცელებლობის ხელშეწყობა, ასევე გლობალური და საქართველოს ეროვნული უსაფრთხოების განმტკიცება. ფორუმის ფარგლებში განხილული იქნება შავი ზღვის რეგიონის ბირთვული უსაფრთხოება და კონტროლის მექანიზმები, საერთაშორისო რეგიონული და ეროვნული ძალისხმევა ბირთვული ტერორიზმის საფრთხის შემცირებისთვის, ქიმიური, ბიოლოგიური, რადიაციული და ბირთვული რისკების შემცირება და რეგიონში რუსეთის მიერ კონტროლირება და ოკუპირებულ ტერიტორიებზე ამ მიმართულებით არსებული გამოწვევები. ძალისხმევა ჩვენი უწყებისა და ქმედებები ბირთვული საფრთხეების პრევენციის მიმართულებით არის ძალიან მნიშვნელოვანი როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე რეგიონალურ ჭრილში. ის საერთაშორისო გამოცდილება, რაც თავის დროზე ჩვენმა სამსახურმა, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა დააგროვა ამ მიმართულებით, დღეს ამ გამოცდილების გაზიარება შეუძლია და წარმატებით იზიარებენ ჩვენი კოლეგა უწყებები სხვადასხვა ქვეყნებიდან.
ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობას საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურთან თანამშრომლობის დიდი ისტორია აქვს. ბირთვული იარაღის გავრცელებლობისა და კონტრტერორიზმის მიმართულებით. იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყნები და რეგიონი უფრო უსაფრთხო გავხადოთ. ქიმიური, ბიოლოგიური, რადიაციული და სხვა ბირთვული იარაღის მოხდრის საფრთხე ტერორისტების და სხვა შეიარაღებული აქტორების ხელში რეალურია. შავი ზღვის რეგიონი ამ გამოწვევის წინაშე დგას. ამერიკის შეერთებული შტატები დიდი ხანია თანამშრომლობს საქართველოს და რეგიონის სხვა პარტნიორებთან ამ საფრთხეების შესამცირებლად. მოხარულები ვართ, რომ საქართველო ამ მნიშვნელოვან კონფერენციას მესამედ მართავს, სადაც ამ მიმართულების ექსპერტები იმსჯელებენ თანამშრომლობის გაზრდაზე რეგიონულ და საერთაშორისო დონეზე. რისი მიზანიც არის ქიმიური, ბიოლოგიური, რადიაციული და ბირთვული მასალების კონტრაბანდის და არასწორ ხელში მოხვედრის პრევენცია, რაც რეგიონს და მსოფლიოს უფრო დაცულს გახდის. საფრანგეთსა და საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს აქვს შესანიშნავი თანამშრომლობა და ამ თანამშრომლობის წყალობით ჩვენ მივაღწიეთ დიდ პროგრესს საერთაშორისო ტერორიზმთან ბრძოლაში. საფრანგეთს სურს, რომ ამ რეგიონში იყოს სიმშვიდე და სტაბილურობა. ტერორიზმთან ბრძოლის და ბირთვული იარაღის გაუვრცელებლობის მიმართულებით ძალიან აქტიურები ვართ. 2005-2012 წლებში მსჯავრდებულ ადვოკატთა რეაბილიტაციის კომისიამ 4 თვიანი მუშაობის შედეგები წარადგინა. კომისიაში წარდგენილი 14 განაცხადიდან 7-ზე კომისიამ დადებითი რეკომენდაცია გასცა. დანარჩენთან დაკავშირებით კი მუშაობა გრძელდება. ადვოკატთა ასოციაციის ინფორმაციით 2005-2012 წლებში 150-მდე ადვოკატის მიმართ დაიწყო სისხლის სამართლებრივი დევნა. ღონისძიებაზე სიტყვით გამოვა პრეზიდენტიც გიორგი კოპერიძე განავრცობს თემას. ღია ეთერში გიორგი გისმენთ. დიახ, თავდაპირველად გეტყვით პრეზიდენტის სიტყვით გამოსვლასთან დაკავშირებით, რომელიც რამდენიმე წუთის წინ დაიწყო ადვოკატთა ასოციაციის მიერ ორგანიზებულ ღონისძიებაზე. პრეზიდენტმა ისაუბრა იმ ზეწოლებთან დაკავშირებით, რომელიც მისი განცხადებით ამ განათლების სფეროში ჩართულ მასწავლებლებთან დაკავშირებით ხორციელდებოდა გასულ წლებში. როგორც პრეზიდენტმა განაცხადა, რამდენიმე მასწავლებლის ისტორია მას მოსმენილი აქვს, რომ სხვადასხვა პოლიტიკური ნიშნით ხორციელდებოდა მათზე ზეწოლა და ასევე როგორც გიორგი მარგულაშვილმა აღნიშნა, მსგავსი ტიპის ზეწოლები იყო სხვა პროფესიის ადამიანებზეც, თუმცა მისი განცხადებით იმ პირების მიმართ, რომელიც ამ ზეწოლებში და რეპრესიებში იყვნენ ჩართულები და რომლებიც ახორციელებდნენ, ჯერ კიდევ არ დასჯილან, როგორც ეს მარგულაშვილმა განაცხადა კონფერენციაზე რამდენიმე წუთის წინ. მასწავლებელთა კორპუსში ჩვენ ვიცოდით, რომ იყო ფაქტები პოლიტიკური დევნის. ის რომ მასწავლებელთა კორპუსი გამოიყენება პოლიტიკური მიზნებისთვის, ეს ერთი ფაქტი იყო, მაგრამ იყო კონკრეტული შემთხვევები, როდესაც ხორციელდებოდა მასწავლებელთა იძულება და მათი დევნა ძირითადში იმ გარემოებიდან გამომდინარე, რომ მათ არ უნდოდათ პოლიტიკურ პროცესში მონაწილეობა. რომ ჩვენ ეს ტკივილი, ეს ტრაგედიები გაურკვეველი ფორმით დავაკონსერვებთ. რაც შეეხება ადვოკატთა რეაბილიტაციის კომისიას, ამ კომისიამ 4 თვის მონაცემების მუშაობის შედეგები შეაჯამა დღევანდელ ღონისძიებაზე. წარმოდგენილი ინფორმაციის მიხედვით დაახლოებით 150-მდე ადვოკატის მიმართ 2005-2012 წლებში დაიწყო სისხლის სამართლებრივი დევნა. როგორც კომისიის თავმჯდომარე ამბობს, უმეტესობა მათგანზე 80%-ზე დაიწყო ეს სამართლებრივი დევნა თაღლითობის მუხლით და იკვეთება საქმეებში როგორც პროცესუალური, ასევე სხვადასხვა ტიპის დარღვევები. კონკრეტულ პერსონალიებთან დაკავშირებით ადვოკატთა ასოციაციის წარმომადგენლები ამ საუბრისგან თავს იკავებენ, თუ ვის პასუხისმგებლობა შეიძლება დადგეს, მას შემდეგ რაც ეს დასკვნები უკვე პროკურატურას გადაეგზავნება. პროკურატურასთან კი ადვოკატთა ასოციაციამ მემორანდუმი გაზაფხულზე გააფორმა. რომ ჩვენ ეს ტკივილი, ეს ტრაგედიები გაურკვეველი ფორმით დავაკონსერვებთ. დაახლოებით 14 განცხადი იყო შემოსული. აქედან უკვე 11 განხილულია სრულად და მათგან 7-ზე დადგენილია, რომ ადგილი ჰქონდა ადვოკატებზე გარკვეულ ინსტიტუციონალურ ზეწოლას. ძირითადი ტენდენციები, რაც კომისიამ განახორციელა, ის მიგნებები უკავშირდება იმას, რომ დაირღვა კონსტიტუციის მე-40 მუხლი, ევროპული კონვენციის მე-6 მუხლი მართლიანი სასამართლოს უფლება და მათ ხშირ შემთხვევაში არ მიეცათ შესაძლებლობა სრულყოფილად დაეცვა თავიანთი თავი. დღეს უკვე როდესაც რეაბილიტაციის საფუძვლებზე ვსაუბრობთ, მე მივესალმებოდი ყველა ინიციატივას და ყველა მექანიზმს, ერთის მხრივ, რომელიც შექმნის გარანტიებს მათი დამოუკიდებლობისთვის და
ამ მხრივ ნამდვილად იციან ადვოკატებმა, რომ იურიდიული კომიტეტი არის მათი მეგობარი. ერთადერთი ინტერვიუ იყო ძირითადი განაწყდების საფუძველი, თავდაპირველად ახალი მოხვედრილი იყო ეს ვარდების რევოლუცია, რომელიც ეკლების რევოლუციად შევაფასე. მოგეხსენებათ ის რეჟიმი, მაშინ თავისიანად თუ არ ჩაქვილი და უკვე მტერი იყავი და ფაქტურად ძირითადად ახალაება განახორციელეს შემდეგ ეს ჩემი რეპრესიული დევნა სამეგრელოს რეგიონში. პროფესიული ნიშნით სრულიად საქმეებს უკავშირდებოდა უშუალოდ, რაც ძალიან კარგად აქვს ამ კომისიას დასკვნაში ასახული. ადვოკატთა რეაბილიტაციის კომისია მიმდინარე წლის 2 აპრილს შეიქმნა და მიუხედავად იმისა, რომ ეს კომისია შეიქმნა 2005-2012 წლებში რეპრესირებულ ადვოკატებთან დაკავშირებით, როგორც ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე ამბობს, ნებისმიერ ადვოკატს აქვს უფლება, რომ მიმართოს ამ კომისიას, თუ კი ისინი თვლიან, რომ მათი უფლებები ირღვევა. მადლობთ გიორგი კობერიძე იყო. ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტომ ბენეფიციარი ქვეყნების შესახებ ინფორმაცია გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც საქართველოს ეკონომიკური და დემოკრატიული განვითარების ძირითადი მაჩვენებლის მიხედვით მაღალი შეფასებები მიიღო. გზამკვლევი, რომელშიც სექტორულად შეფასებული ქვეყნის მიერ მიღწეული პროგრესი თვითუზრუნველყოფის პროცესში ხაზს უსვამს რეგიონში საქართველოს წამყვან როლს ლიბერალური დემოკრატიის, ღია პასუხისმგებლიანი მმართველობის და მთავრობის ეფექტიანობის, ბიზნეს გარემოს, ასევე ინფორმაციის და კომუნიკაციების ტექნოლოგიების გამოყენების კუთხით. რიგ კომპონენტებში სამოქალაქო საზოგადოების და მედიის ეფექტიანობის, ადმინისტრირებისა და ვაჭრობის თავისუფლების მიმართულებით აღმოსავლეთ ევროპის და ბალკანეთის რეგიონის ქვეყნებთან შედარებით საქართველოს უფრო მაღალი მაჩვენებლები აქვს. თბილისში რიგით მეორე გლობალური ბიზნესის და ინვესტირების ფორუმი ტარდება. კონფერენციის თემა ბიზნეს მდგრადობა, როგორც 21 საუკუნის მთავარი ბიზნეს ღირებულებაა. ამ საკითხზე დელეგატები 15-ზე მეტი ქვეყნიდან მსჯელობენ, მათ შორის არიან გუეთის პრინცესა, რომელიც არაბსაქმიან ქალთა საბჭოს თავმჯდომარეობს და ნიგერიის დედოფალი, არაბეთის და აფრიკის ეკონომიკური განვითარების ინიციატივის დამფუძნებელი. ფორუმი საქართველოსა და აზია-აფრიკის სავაჭრო სამრეწველო პალატის და საქმიან ქალთა გაერთიანების ორგანიზებით ტარდება. ფორუმზე ვისაუბრებ გალფის ქვეყნებში ქალების მდგომარეობაზე. შევადარებ იქ არსებულ ვითარებას საქართველოსთან, ევროპასთან. აქ საუბარია მდგრად განვითარებაზე, განათლებასთან, სიღარიბესთან და ქალების ეკონომიკური სტატუსის გაუმჯობესებასთან დაკავშირებულ თემებზე. საქართველოს აქვს პრაქტიკულად მსოფლიოს 1/3-თან თავისუფალი სავაჭრო შეთანხმებები დადებული და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი ფაქტი ინვესტორებისათვის. სწორედ ამ მიზნით და იმ საინვესტიციო შესაძლებლობების გაცნობისათვის არის მოწვეული სტუმრები. თავისთავად ის, რომ აზია-აფრიკის რეგიონის ბიზნეს პალატას ხვდებით დღეს, ეს არის უნიშნელოვანესი, ეს ორივე რეგიონი ჩვენთვის არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ პოზიციონირებთ როგორც დამაკავშირებელი აღმოსავლეთ, დასავლეთ და სამხრეთ და ჩრდილოეთ შორის. ჩვენი პრეზენტაცია არის ძალიან ცოცხალი და ემატება ძალიან ბევრი ახალი საინტერესო მიმართულებები. მაგალითად ახალი მიმართულება, რაზეც ახლა ძალიან აქტიურად მუშაობთ, ეს არის მუშახელის გადამზადება იმ ღირებულებათა ჯაჭვებში, სადაც საქართველოს საინვესტიციო სექტორების პოპულარიზაციას ახდენს. ჩვენ რა თქმა უნდა წარუდგენთ იმ პროექტებს, რომელიც პირდაპირ ტურისტთან არის დაკავშირებული და ამ მიმართულებით ჩვენ გვაგვაჩნია ძალიან სერიოზული არგუმენტი იმისა, რომ საქართველოში ბოლო წლების განმავლობაში ტურისტების რაოდენობა ძალიან დინამიურად იზრდება. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა ყალბი დოკუმენტების დამზადება, გამოყენების და სახელმწიფოს კუთვნილი ქონების მოტყუებით დაუფლების ფაქტი გამოავლინა. პასუხისგებაში მეცა 3 პირი. გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 114 მუხლის მესამე და 362 მუხლის მეორე ნაწილებით, რაც სასჯელის სახით 6-დან 9 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. ევროპული საქართველოს პრეზიდენტობის კანდიდატმა დღეს დაგროვებითი საპენსიო სისტემის ალტერნატივა წარადგინა. დავით ბაქრაძის განცხადებით, მისი გუნდის მიერ მომზადებული მოდელი ყველა მოქალაქეს საშუალებას აძლევს ნებაყოფლობით ჩაერთოს სქემაში, თავად განსაზღვროს დასაგროვებელი თანხის ოდენობა და კომპანია, რომელმაც დანაზოგი უნდა მართოს. ბაქრაძის თქმით, მოდელი ითვალისწინებს დასაბეგრი ხელფასიდან ჩამოწრილი გადასახადის გამოყენებას. საპენსიო მოდელის ადამიანი რო იხდის საშემოსავლოს, თუ მას 500 ლარზე ნაკლები აქვს ხელფასი, მთელი მისი საშემოსავლო დაემატოს მის პენსიას. ანუ სახელმწიფომ მთავრობამ მოიკლოს ის გადასახადი და გადასახადი წავიდეს ადამიანის საპენსიო უზრუნველყოფაში. 500 ლარზე გამოდის მხოლოდ დაგროვება საბაზოს გარეშე 576 ლარი, 1000 ლარზე გამოდის 1000 ლარზე მეტი, 1500 ლარზე გამოდის 1534. ისევ მეორებ ამას დაემატება საბაზო პენსიაც, რომელიც იქნება ასევე გაზრდილი.
ლეიბორისტული პარტიის ლიდერი საარჩევნო კამპანიას განაგრძობს სამჯერად პრეზიდენტობის კანდიდატი ექიმთა დახელოვნების უროლოგიის ინსტიტუტში მივიდა და შეხვედრა გამართა. შალვა ნათელაშვილმა ექიმებს ის გეგმები გაასწრო, რომლის განხორციელებასაც ჯანდაცვის სფეროში გამარჯვების შემთხვევაში გეგმავს კერძოდ საპრეზიდენტო კანდიდატის თქმით, ექიმებს ერთდროულად კერძო და სახელმწიფო დაწესებულებებში მუშაობა შეეძლებათ. ჩვენ უნდა მივიდეთ უფასო ჯანდაცვამდე, რაც ნიშნავს იმას, რომ თუ ადამიანს არ აქვს საშუალება სიცოცხლე გადაერჩინოს, მას ეხმარება ბიუჯეტი ყოველგვარი თაღლითური სადაზღვევო კომპანიების, ოქრიაშვილების და თანადაფინანსების გარეშე. კერძო მედიცინა დარჩება, იმ ექიმს შეუძლია კერძო კლინიკაში იმუშაოს და სახელმწიფო კლინიკაში და ორივეგან აიღოს ამასღაურობა. ეს არის ჩვეულებრივი ევროპული წესი და მდგომარეობა, რომლის თაობაზეც აქ არაფერი არ გაიგეს და ვერაფერი ვერ შევასმინეთ ხელისუფლებას. გაერთიანებული ოპოზიცია ძალა ერთობაშია სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებს ხვდება შეხვედრაზე მსჯელობა სახელმწიფო ინსტიტუციების რეფორმირების საკითხზე მიმდინარეობს. გიორგი ბაშაძის განცხადებით ადგილი აქვს სახელმწიფო უწყებების დეინსტიტუციონალიზაციას, რადგან ხელისუფლებაში ეგრეთ წოდებული მაფიოზური ჯგუფები არსებობს, რომლებიც ვიწრო კლანის ინტერესებს ემსახურებიან და სამოქალაქო სექტორის შენიშვნებს არ იზიარებენ. არის დისკუსია იმაზე, რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის და რა ტიპის რეფორმები უნდა გატარდეს, რომ ქვეყანაში არსებობდეს ნორმალური ინსტიტუციები, არსებობდეს სასამართლო, არსებობდეს სამართალდამცავი ორგანოები, ეკონომიკა ვითარდებოდეს. ძალა ერთობაშია მზად ვართ, არა თუ მონაწილეობა მივიღოთ, არამედ რა განრიგით შეთანხმდება რეფორმების პირობა დავდოთ და ავიღოთ პასუხისმგებლობა, რომ აუცილებლად ამ რეფორმებს განვახორციელებთ. პლასტიკის პარკების ახალი რეგულაციის ეფექტენი ამოქმედების საკითხებზე გარემოს დაცვის სამინისტროში ბიზნეს ომბუდსმენის და დისტრიბუტორთა ასოციაციაში გაწევრიანებული კომპანიების წარმომადგენლებთან ერთად იმსჯელეს. ადგილობრივი მწარმოებელი და დისტრიბუტორი კომპანიები ახალ რეგულაციების დანერგვაზე აქტიურად გადადიან. პლასტიკის პარკების რეგულაციის ახალი წესები 1 ოქტომბრიდან შევიდა ძალაში, რომლის თანახმადაც საქართველოში 15 მიკრონზე ნაკლები სისქის პლასტიკის პარკების წარმოება, იმპორტი და რეალიზაცია აიკრძალა. რადიკალური ისლამური ტერორისტული დაჯგუფებები ამერიკისა და მისი ინტერესებისთვის ქვეყნის ფარგლებს გარეთ არსებული მთავარი საფრთხე ამის შესახებ ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში პრეზიდენტის მრჩეველმა ჯონ ბოლტონმა ამერიკის კონტრტერორისტული სტრატეგიის წარდგენისას განაცხადა. მისი თქმით, ამერიკისთვის საფრთხეს წარმოადგენს ირანის, რომელსაც ბოლტონი 1979 წლიდან საერთაშორისო ტერორიზმის მსოფლიო ბანკირად იხსენიებს. ჯონ ბოლტონის თქმით, ამერიკის ადმინისტრაციის მიზანი აიძულოს ირანის ნავთობის იმპორტიორები ნულამდე შეამცირონ შესყიდვები. ამერიკა აპირებს ირანს 4 ნოემბერს ახალი სანქციები დაუწესოს. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი დონალდ ტრამპი ავიაციის შესახებ კანონპროექტს ხელს დღეს აწერს. 1200 გვერდიანი დოკუმენტი სენატმა 93 ხმით 6-ის წინააღმდეგ დაამტკიცა. კანონპროექტი ფედერალური ავიაციის ადმინისტრაციისგან ახალი წესების შედგენას მოითხოვს, რომელიც საშუალებას მისცემს კომერციულ დრონებს ამანათები მისამართებზე დაარიგოს. აღნიშნული კანონი ასევე უფლებამოსილებას ანიჭებს ამერიკის ხელისუფლებას ჩამოგდონ კომერციული უპილოტო საფრენი აპარატები იმ შემთხვევაში, თუ ის სახელმწიფო დაწესებულებას საფრთხეს შეუქმნის. კანონპროექტი ასევე ავალდებულებს ავიაციის ადმინისტრაციას მგზავრებისთვის შექმნას მომხმარებელთა დაცვის მექანიზმები, რომელიც ავიახაზებს და ავალდებულებს აუნაზღაურო მგზავრებს იმ მომსახურების საფასური, რომლის მიღებაც ვერ შეძლეს. უკრაინა აზოვის ზღვაში ფართომასშტაბიან სამხედრო წრთვნებს აანონსებს. ინფორმაციას ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს მდივანი ალექსანდრ ტურჩინოვი აღწერებს. მისი თქმით, რუსული აგრესიის გამო უკრაინა აზოვის ზღვაში სამხედროთა რიცხვს ზრდის და მზად არის რუსეთის ნებისმიერ პროვოკაციაზე პასუხის გასაცემად. თურქეთის ევროკავშირში გაწევრიანების საკითხი პრეზიდენტმა რეჯეპ ტაიპ ერდოღანმა შესაძლოა რეფერენდუმზე გაიტანოს. ეს იმ შემთხვევაში მოხდება, თუ ბრიუსელი მათ მიღებასთან დაკავშირებით საკუთარ პოზიციას დროულად არ განსაზღვრავს. ისინი კვლავინდებურად აჭიანურებენ საქმეს. ევროკავშირის წევრები ისეთი ქვეყნები გახდნენ, რომელთა შედარებაც ჩვენთან არ შეიძლება. ამ ლოგიკით მოგვიწევს მიმართა ჩვენს 91 მილიონიან მოსახლეობას და ვნახოთ, რა სიტყვენ ევროკავშირთან დაკავშირებით, განაცხადა ერდოღანმა სტამბოლის ფორუმზე გამოსვლისას. ევროკავშირსა და თურქეთს შორის ურთიერთობა 2016 წლის არ შემდგარი სამხედრო გადატრიალების შემდეგ დაიძაბა, როდესაც ანკარამ მასობრივი დაკავებები დაიწყო.
საქართველოს ეროვნული ნაკრების ფეხბურთელმა თორნიკე ოქრიაშვილმა UEFA-ს ევროპის ლიგაზე მიმდინარე სეზონის ერთ-ერთი გამორჩეული გოლი გაიტანა და საკუთარ გუნდს გამარჯვება მოუტანა. ოქრიაშვილის გასანდარი ჯგუფური ეტაპის მეორე ტურის შეხვედრაში სევილიას მასპინძლობდა. ესპანელები 72 წუთამდე აბორეს გოლით იგებდნენ. რუსულმა კლუბმა ბრეირას შედეგიანი დარტყმის წყალობით წონასწორობა აღადგინა 94 წუთზე მოედანზე. ოქრიაშვილი გამოვიდა ქართულმა ფეხბურთელმა მოედანზე შემოსვლიდან 4 წუთში. ანდალუსიელთა კარში ულამაზესი გოლი გაიტანა და საკუთარ გუნდს უმნიშვნელოვანესი გამარჯვება მოუტანა. ვენის ალბერტინას მუზეუმში ფიროსმანის ნამუშევრების გამოფენა მოეწყობა. მხატვრის 29 ნამუშევარი ეროვნული გალერეის ხელოვნების მუზეუმისა და მხატვრის მირზაანის სახლ-მუზეუმის კოლექციებიდან მენაში 26 ოქტომბრიდან 4 თვე იქნება წარმოდგენილი. ალბერტინას მუზეუმში ასევე პირველად გამოიფინება ცნობილი იაპონელი არქიტექტორის ტადაო ანდოს მიერ სპეციალურად შექმნილი მაგიდა, რომელიც ნიკო ფიროსმანიშვილის ხსოვნას ეძღვნება. ალბერტინას მუზეუმი მოგეხსენებათ ავსტრიის და შეიძლება ითქვას ევროპის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მუზეუმი არის და კულტურული ცენტრი. ასეთი გამოფენის გამართვა ბუნებრივია, რომ ფიროსმანის კიდევ უფრო მეტად პოპულარიზაციას და შეიძლება ითქვას, რომ თავიდან აღმოჩენას შეუწყობს ხელს. იმ არაერთი გამოფენის შემდეგ, რომელიც საზღვრებს გარეთ გამართულა ფიროსმანაშვილისა, ალბათ უნდა აღნიშნოთ 1969 წელს ლუვრის საგამოფენო დარბაზში წარმოდგენილი ფიროსმანაშვილის გამოფენა და ამის შემდეგ ალბათ თავისი მნიშვნელობითა და მასშტაბით ავსტრიის ალბერტინას მუზეუმი არის ძალზედ მნიშვნელოვანი. შესაბამისად, იქ ფიროსმანაშვილის 29 ნამუშევრის გამოფენა არის საუკეთესო დესპანი, რაც კი შეიძლება საქართველოდან წავიდეს ევროპაში. და მოამბის დასრულებისთანავე ტრადიციულად თქვენ გადაცემა ნაშუადღებს გელით. გადაცემის ანონს დღეს მარიამ გიორგობიანი გაგვაცნობს. მარიამ, მოგესალმებით. მოგესალმებით. ესე იგი, მოგვიახლოვდა თბილისობის დღესასწაული, ამიტომ დღეს თბილისობის ფარგლებში დაგეგმილ ღონისძიებებზე ვისაუბრებთ, ასევე სტუმრად გვეყოლება ზაზა ხალვაში, ფილმ ნამეს რეჟისორი. დღეს პარასკევია და ნუცას ტურს წარმოგიდგენთ, ხოლო რუბრიკა ახალი მედიის ფარგლებში ირაკლი და ირინა სოციალურ მედიას აქტუალურ თემებზე გვესაუბრებიან. დიდი მადლობა მარიამ, წარმატებულ ეთერს გისურვებთ. დიდი მადლობა, წარმატებულ. მოამბე ამ დროისთვის დასრულებულია, მე 15 საათამდე გემშვიდობებით, დროებით. იპოვე შენი თავი, იპოვე შენი უბანი. აკრიფე CESCO.G. გადაამოწმე მონაცემები ამომრჩეველთა ერთიან სიაში. შეიყვანე პირადი ნომერი, შეიყვანე გვარი, გაიარე უსაფრთხოების ზომები. რუკის საშუალებით ნახე, თუ სად უნდა მისცე ხმა არჩევნების დღეს. გადაამოწმე მონაცემები კომპიუტერის, მობილურის,